მოგესალმებით გოგა თივიზა. მომღერალ გიორგი გილიგაშვილს სახლი დაეწვა. ხანძრის გაჩენის დროს ის სახლში თავის უმცროს და-ძმასთან ერთად იმყოფებოდა. ძლივს გამოვასწარით ცეცხლს. დიდება უფალს ყველა გადავჩით, ამბობს მომღერალი პრაიმ ტაიმთან. მისივე თქმით მას მერიისთვის კომპენსაციაზე არ მიუმართავს. დიდება უფალს ეს ჩვენი განსაცდელი იყო და სიხარულით და უტრტვინველად უნდა დავითმინოთ. განაცხადა მომღერალმა პრაიმ ტაიმთან და იმედოვნებს, რომ სახს ისედაც ააშენებს. მთავარია მისი ოჯახის წევრები, უნებლები გადარჩნენ. ხანძრის სავარაუდო მიზეზად მომღერალი დენის გაყვანილობაში მოკლე ჩართვას ვარაუდობს და იხსენებს, რომ ცეცხლი სახს ელვის სისწრაფით მოედო. შემთხვევა ორი დღის წინ მოხდა. ეს დღეები ის და მისი ოჯახის წევრები მეგობრებთან ცხოვრობდნენ. გიორგი გილიგაშვილი ოჯახთან ერთად საბურთალოზე კერძო სახლში ცხოვრობდა. მომხდარზე გამოძიება დაწყებულია. ახალგაზრდა ჩეხოსანი გიორგი გილიგაშვილი ფართო საზოგადოებამ GDC-ის ტელეპროექტ „ტიფლისით“ გაიცნო. ამბობს, სერიალში სწორედ იმიტომ მოხდა, რომ ნახდი ტიფლისელია, რომელსაც ყველგან ნახავთ, სადაც საქართველოა. სწორედ ამ სერიალის მერე გიორგი გილიგაშვილი საქვეყნოდ ცნობილი გახდა და მალევე მოიხვეჭა პოპულარობა. არ მიყვარს საკუთარ თავზე ლაპარაკი. თუ ქრისტიანი ხარ და ცოდვა გამძიმებს, ამის შესახებ მოძღვარს უამბობ. ხოლო თუ შენში რაიმე კარგია, ამის თქმა შენი მხრიდან უკვე ამპარტავნებაა. როდესაც მეკითხებიან ვინ ხარო, ასე პასუხობ: საქართველოს შვილი ვარ დედამიწის გულიდან, პირბასრი. შამშირი ვარ არ გადავალ რჯულიდან, ჩემი ქვეყნის ვალი მაქვს, მე დროშეთა გვარი მაქვს, არსად დავიკარგები გულზე ქრისტეს ჯვარი მაქვს. მსახიობის პროფესიაზე ბავშვობიდანვე ფიქრობდა, მაგრამ ამბობს, რომ იგი მსახიობი არ არის. ვაჟობ შაველას დაბადების დღეს დამბადა უფალმა: მადლიერი ვარ ამისთვის, ჩემმა მზემ. ქართველი ბიჭი ვარ, ქართველობისთვის თამაში არ მჭირდება. ეს მე სისხსა და ხორცს იმაქვს გამჯდარი. თუ გულისხმობთ სერიალ „ტიფლის“, გეტყვით, რომ იქ თამაში ნაკლებად მიწევს. იქ შეიძლება სცენა იყოს დადგმული, თორემ ის მენტალობა, მანერა, რასაც ხედავთ, ზუსტად ეგვარ. მოკლედ, მსახიობი კი არა, ყარაჩოღელი ვარ, ამბობს გიორგი ერთ-ერთ ინტერვიუში. ის ასევე ამბობს, რომ მთავარი კაცობაა და ეს მისი დევიზია. რომ მეკითხებიან, რატომ მაინდამაინც კაცობაო, ვეუბნები, რომ მამაში მაინდამაინც კაცი არ იგულისხმება. უფალმა შექმნა დედაკაცი და მამაკაცი, ასე იყო საწყისი. არსებობს კაცობრიობა და არა ქალობრიობა, ხოდა კაცობრიობაში მოაზრებული ადამის და ევას ერთობაა, ამბობს გიორგი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.